აი მე ჭამისგან მე სიამოვნება. ქალაქ ზუგდიდში, ზვიად გამსახურდიას გამზირის 79 ნომერი. <laughs> როგორც ყოველთვის, წიტაკას უეჭველი დაიმატებს. სხვა გზა არ არის. წყარე ჩელენჯი. წიტაკა აქვს, მაგრამ ჩემთვის ძალიან ცოტა. ამიტომ მე აუცილებლად დავიმატებ და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ წიტაკა არის უფასო ხალხო. დაიმატეთ რამდენიც გინდათ, ვისაც გიყვართ წიტაკიანი. ხორცი. კარგია. მაიონეზის გემო მომწონს და იმედია რომ იგივე გემოებს შეინარჩუნებენ, უნდა შეინარჩუნონ კიდეც. და მე რა თქმა უნდა წიწაკებით გავაჯერებ ჩემ შაურმას და ჩემ საფირმო ნომერსაც შეგისრულებთ აუცილებლად. აი ესე, ამიტომ შეგიძლიათ რომ როცა მოხვალთ თქვენც მოითხოვოთ წიწაკები რა. რამდენიც გინდათ. ძალიან გემრიელი საჭმელია. მაგრამ როგორც ყოველთვის, წიწაკა რა წიწაკაა, თუ არა მეტი წიწაკები. აი ესე ავაგრძელებ მე ამ შაურმის ჭამას. ამ ვიდეოს ნახავთ და ვინც უყურებთ, აუცილებლად მოდით ქალაქი ზუგდიდი, ზვიად გამსახურდიას 79 ნომერი, იქ შაურმა და უნდა ერთხელ უნდა დააგემოვნოთ ყველა ვარიანტში. ერთხელ უნდა მოხვიდეთ და უნდა დააგემოვნოთ. დანარჩენი მერე უკვე თქვენ გადაწყვეტით რა. აი მე ჭამისგან მე სიამოვნება. სპონსორი არ გვყავს და ვეძებთ. პირველი ვაფასებთ, რა თქმა უნდა, სიცხარეს. როგორც ყოველთვის გამარჯვებული მე ვარ და 10-დან 6. ამიტომ შეგიძლიათ რომ მეტი ცხარიც გააკეთოთ. გემოებიდან 10-დან 8 შემიძლია დავწერო რა. საბოლოო ჯამში 10-დან 8 ჩემი შეფასება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ უნდა მოხვიდეთ, უნდა გასინჯოთ. და რავი, თუ ვინმე ჩემზე უფრო მეტს დაიმატებთ, რავი, დაიმატეთ და ჭამეთ წიწაკიანი შაურმა ზუგდიდში რა. იქ შაურმაში გელოდებით.